რატომღაც მოდიხარ გაგმაღმა? გეკითხებ, რატომღაც მოდიხარ? ხო, გაჩვენეთ მაგალე. ნიკოლეიშვილი იყო მოსული, ჩემთან განსაკუთრებით კი აგერ მაგრამ ჩემს ზოს ჩამოვიდა. იახთან მთელი ქალაქი და აგერ ჩვენი ყველა. თქო ამ კაცმა რომ ხედავ ყველაფერსო, ესო გამოიცლება მაგისტრალიო 2013 წელსიო, მერეო სოჩიკები გაკეთდებაო და გექნება წყალდა. შემდეგ სასაც გავაკეთებთო. მერე გააკეთენ სოჩიკებს თათმალე. მერე ეს სოჩიკები რო იმასე ქეგვეშინია დედა, ბევრი წყლის სოჩიკი და გვაქვს ეტრუბები დაკეტილი ჩვენ. როდე იკეტა გენაცვალი ეს სოჩიკებან დაკეტა, ამ დამპალმატრუბებან გააკეთებენ, ამოხეთკავს გააკეთებენ, ამოხეთ გუშინ წილი იქინი აკეთებდნენ. მე ვთხარი, წყილა აკეთებ დედა მაგას. ახლა ხვალ აგერ ამოსკდება აკეთქვა. მე რო ჩვენ მეც რას ვაკეთებთო? კიდე გავაკეთებ. გუშინ და კი ზემოთ გააკეთე. გუშინ წინ გააკეთენ და მეორე დღეს ისევი ამოხედა. მე რომ ჩვენ რას ვაკეთებ, მასო კიდე გავაკეთებთო. კი ბატონო, გააკეთე და ამდენი წყლები რო იღრება ეს ვის ეწერება, თქო მე უთხარდა. მაგიო, შენ რა რაგენაღლებავ, ასე მითხრა, შენ კი არ ეწერებო. თითქოს კომუნიში ბრუნდებით, იმიტომ რომ ყველაფერი კეთდება და ფუჭდება, ესე იგი გააკეთებენ, გაფუჭდება, გააკეთებენ, ხო შეიძლება რომ ერთხელ და სამუდამოდ გაკეთდეს და აღარ გაფუჭდება. გუშინ იყო თქვენი გადაცემა, მე უყურე და იყო გადაცემა, რომ იქ ვიღაც უფროსი იყო, გამოსული დადიანის ქუჩის ნახევარი მილები გამოსულია. სრული ის არის ტყვილი, იმიტომ რომ ჩემთან სახლის წინ გამოიცვალა ერთადერთი 5 მეტრიანი მილი, სადაც გათხარეთ 15 ჯერ, ხალხო წარმო გიდგენიათ? ეს არის კომედია ქუთაისური, მე არაფერი არ არის. აპრილში უნდა განხილულიყო ქუთაისის მერიაში პროგრამა. თუ რას გამოსვლიდნენ, რამდენი მილიონი დაждებოდა, აქ მილიონებზია საუბარი, როდესაც ესეთი კაპიტალური მიმდინარეობის სამუშაოები კეთდება. მაგრამ სამწუხაროდ ამ განხილვაზე არ ჩამოვიდა სწორედ ის, ვისაც უნდა ელაპარაკა ამ თემაზე. ეს იყო საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. დადიანის ქუჩებზე და ალბათ სხვა ქუჩებზეც სარეაბილიტაციო სამუშაოების ტენდერი გამოცხადდება აგვისტოს დასაწყისში, შემდეგ არის რაღაც პროცედურები და სავარაუდოდ ოქტომბერში უკვე დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები. არაფერი ჩვენ არ აგვაქვს. ამას ქვია ცხოვრება.